კონცერტები და ჩვენ მთელ საქართველოს გვინდა მივესალმოთ და მიულოცოთ ეს მნიშვნელოვანი დღე. მოკლედ, ყველამ ვიცით, რომ საქართველოში ზეიმია ძალიან ბევრ ქალაქში, ასევე რუსთაველზე, მაგრამ არ შემიძლია გვერდი ავუარო რუსთაველის თეატრს, სადაც ხვალ 27 მაისს იქნება პრემიერა სპექტაკლისა დაკანონებული უკანონობა. მე მინდა მადლობა გადავუხადო რუსთაველის თეატრს, რომ მათ აი ესე დაგვითმეს მისი აივანი და დავპატიჟო სტუმარი ჩვენ სტუდიაში. მოდი ვიტყვი, რომ დღეს ეს ჩვენი სტუდიაა. მსახიობი ქეთი სვანიძე. ქეთი, დიდი მადლობა პირველ რიგში აი ამ არაჩვეულებრივი აივნისა და რაც შეეხება ხვალინდელ პრემიერას. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე რუსთაველის თეატრის სახელით. რაც შეიძლება შეეხება ხვალინდელ პრემიერას. რეჟისორი ბატონი რობერტ სტურუა და ასევე რეჟისორი მეორე ნიკოლოზ ჰაინეშველიძე, ბერტოლ ბრეხტის დაკანონებული უკანონობა, კომპოზიტორი ბატონი გია ყანჩელი, კოსტიუმების მხატვარი? კოსტიუმების მხატვარი და სცენოგრაფია ასევე ბატონ რობერტ სტურუა და ნიკოლოზ ჰაინეშველიძემ. დიახ. აიღეს თავის თავზე და ესე იგი ქორეოგრაფია კოტე ფურცელაძე, სცენური ვერსია ასევე რობერტ სტურუა, ნიკოლოზ ჰაინეშველიძე და ქალბატონი ნინო კანტიძე და მე მინდა ჩემს კოლეგებს წარმატება უსურვო და დიდი სიყვარულით გელოდებით რუსთაველის თეატრში 27 მაისს 24 ივნისს. 25 ივნისს, მოკლედ გისურვებთ ჩვენც და ალბათ უკვე საწინდარია წარმატების რობერტ სტურუა, ბრეხტი, გია ყანჩელი, ეს უკვე დიდი წარმატების საწინდარია, არაჩვეულებრივი სამსახიობო ანსამბლი. წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. დარჩი ჩვენთან ერთად და ერთი პატარა თხოვნა გვაქვს. დღეს 26 მაისია. დღეს ყველა გვაქვს სმენა, არ გვაქვს სმენა, გვიყვარს სიმღერა, არა? ჰიმნს გულში თუ არა სახალხოდ მაინც ვღიღინებთ. ვიმღეროთ? ხო არ მე დაგვეხმარებთ? მინდა რომ მოვუწოდო ყველას მაყურებელს, რომ დღეს ისეთი დღეა, რომ ყველამ უნდა ვიმღეროთ ჰიმნი. თუ თქვენ არ ხართ გარეთ და ხართ თქვენს ტელევიზორებთან, მოგვცქერით ეხლა ჩვენ, დაიდეთ თქვენს გულზე ხელი და მოდით ყველამ ერთად ვიმღეროთ ჰიმნი. ჯერ ჩვენ დავიწყოთ გოგოებო, მე მგონი მერე ისე გააგრძელებენ მე მგონი კეტრის უნდა დავუწყოთ, აბა. წამოწყებულს, რომ დარწმუნებული ვარ დღევანდელი დღის შოუ მართლა ღირსეულად დასრულდება. ხო, მაგრამ ცოტა უსმენობაც გვეპატიება დღეს 26 მაისია. დღეს ყველა მღერის. ვცდილობთ, რომ ჰიმნი შევასრულოთ, მაგრამ მაინც შენ. ხადია სამშობლო სახადე მთელი ქვეყანა განათებული მთავარი წილნაყარია ღმერთანა თავისუფლება დღეს. მოდით ეხლა სინდისიც კარგი საქონელია გოგოებო, მოგეცით უფლება რომ 26 მაისია და გამღერეთ კეტრის არ ეხება ეს ჩვენ გვეხება, მაგრამ მოდით მაინც პროფესიონალებს დაუთმოთ სცენა, ეკრანი და ასპარეზი. ეს არის ანსამბლი ბასიანი, საქართველოს ხალხური სიმღერის სახელმწიფო ანსამბლი. ხო და სანამ ისინი დააგუგუნებენ საქართველოს ჰიმნს, პირველ რიგში გილოცავთ ამ დღეს და თუ გნებავთ თქვენც მიმართეთ მაყურებელს. მოგილოცავთ კიდევ ერთხელ ამ დღევანდელ დღეს და ღმერთს ვთხოვ, რომ ეს.